ხინკლის ამბასადორებს ვახლავარ. აბა, როდის უნდა შევიტანოთ აი ეს ავოკადოს სალათი მენიუში? აი მზე რომ მთვარეს მიუახლოვდება მაშინ. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. ტკბილები დამძვრა თუ რაშია საქმე ეს შენი შვილი რომ ფაფაი მაჭმევს აქა. იქნება შარგო როგორმე. გოგოსა ბანკეტი აქვს. იცოდე მოკლე კაბა არ ჩაიცვას მაღანან და თვალები არ ჩაიხატოს თორე დეგერევით მთელ ოჯახსა. ყოველ შაბათ-კვირას ტელესერიალი. გასინჯეთ და მითხარით რა აკლია კაცო? მარიელი? წიწაკა. ხორცი. წომიცა. გასინჯეთ მეთქი და ეგრე მითხარით, თორე შაგაზილეთ ეხლა თმებში ესა. კარგი. გოგი მაიხედე აქეთ, შეგეუნებ შენა. აი, აქეთ მაიხედე მეთქი. წაიყვანე, ნუ ადამიანი არა ხარ, ხო ხედავ რომ შაგვჭამა. მიხო და მარო. ბატონო მიხო, გასინჯეთ სალათი? გასინჯე რა მარტნი ესა რა არის გასრა. არ უნდა გექნა მიხო ძია. რატო? მომწავლა მაგანა მეო. ალო, სასწრაფოა. ვაიმე რაღაცა გვიშველეთ, რაღაცა სალათა ვჭამეთ ოთხმა და ცოტა ვერა ვართ ყოჩაღად. ესე იგი არ უჭამია ამას ამ ზიანს გაკეთებული სალათი. არ გინდა ესე და იძო გასინჯო ჰა, მომავალში გამოგზაურებ. მთელი სოფლის მოწამვლა ხომ? შენი პროვოკაცია იცოდე. მაიმუნობის დროა ეხლა. თედო. შენ ახლა არ შვილო. ვა. არავინ არ არის კაცო. რა? რა? ვაიმე, მიშველეთ! ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო რუსთავი ორზე.